დავიწყოთ, ვახოთ მოვიდა, დავიწყოთ კი ბატონო. Салами. Каха როგორ ახარ, каха. Მე ვფიქრობ, პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი ეს არის შენი გმირის სიყვარული. Შენი გმირისადმი სიყვარული აუცილებელი პირობაა. Მე არასოდეს არ გამომივა უარყოფითი ფილმი. Არ გამომივა. Გავიდა ეს წლები და მე სულ ფიქრობდი, რომ აი ორი წლის ბავშვისგან მე რა უნდა ვისწავლო? Ხო, ჩემგან სწავლობს. Каха, დღეს მე ჩემი ბავშვისგან ვისწავლე, რომ შენ აგრესია არ უნდა ასწავლო, იმიტომ რომ ეს გავაწლები და შეიძლება უკან დაგიბრუნდეს და კაცმარიცის ფეხით რა გათელოს 15-20 წლის მერე. ადამიანი არასოდეს არ არის რომ მარტო ხელაო. ღმერთი არის რომ მის გვერდითო. კი. ძალიან ეს ნუ ბრძნული სიტყვებია.